გადადგინა ბიჯი ევროპისკენ სამოქალაქო საზოგადოება ახალი ინიციატივის გარშემო ერთიანდება. Პრეზენტაციაზე, რომელიც სასტუმროს სტამბაში დღეს გაიმართა, შეკრებილებმა სპეციალური მანიფესტი წარმოადგინეს. ძველ დოკუმენტში, რომელიც მწერალმა ლაშა ბუღაძემ წაიკითხა, ჩამოთვლილია: ყველა ის საჭირო ნაბიჯი, რაც საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებისთვის სჭირდება. ინიციატივის მთავარი მიზანი იდეის გარშემო ქართველი ხალხის გაერთიანება. ღონისძიების ავტორები ამბობენ, რომ ახლა საქართველოს ევროპასთან დაახლოების ყველაზე დიდი შანსი აქვს და ეს უნდა გამოვიყენოთ. ჩვენი სამშობლოსათვის ისტორიული ეტაპი დგება. რამდენიმე კვირაში გადაწყდება, როგორ იქნება ჩვენი და ჩვენი შვილების მომავალი. დღეს დადგა დრო, როდესაც ჩვენ ამ ქვეყნის ყველა ცოცხალმა თაობამ, როგორი იმედგაცრუებულები და დაღლილებიც არ უნდა ვიყოთ, უნდა გადავწყვიტოთ. გვინდა თუ არა საქართველო მისმა ხალხმა, უძველესმა კულტურამ და დაუღალავმა სწრაფვამ განვითარებისაკენ ახალი მუხტი შეიძინოს და ჩვენი როგორც სახელმწიფოს და ერის გზა გაგრძელდეს. Manifest ვერთდებიან მსახიობები, მწერლები, მუსიკოსები, ჟურნალისტები და საზოგადოების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები. Ამბობენ, რომ მიუხედავად განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებებისა, ევროკავშირის წევრობის განაცხადი ქართველი ერის ისტორიული არჩევანია და ამ მიზნისთვის ბოლომდე უნდა ვიბრძოლოთ. Ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა უფრო სწრაფად ინტეგრირება გავაკეთოთ ევროკავშირში და ეს შანსი ჩვენ არ უნდა დავკარგოთ. Ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ კონკრეტული აქტივობებით ვიკონტაქტოთ ადამიანებთან, მივაწოდოთ მათ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ რას გთხოვს ჩვენ ევროკავშირი, რატომ არის მნიშვნელოვანი ევროკავშირში გაწევრიანება და რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ მივაღწიოთ ევროკავშირის წევრობამდე. ეს არის ის საკითხი, სადაც ნამდვილად ერთიანია ყველა, მიუხედავად მათი პოლიტიკური განსხვავებულობისა, თაობისა, ასაკისა და დღეს ჩვენ აქ შევიკრიბეთ იმისათვის, რომ ყველა ერთად გავაკეთოთ ყველა ფერი, გავერთიანდეთ იმისათვის, რომ გადავდგათ ნაბიჯი ევროპისკენ და გავაკეთოთ მაქსიმუმი, რომ ევროკავშირში დავიმკვიდროთ ჩვენი ღირსეული ადგილი. ის, რომ საქართველოს მიენიჭოს კანდიდატის სტატუსი, რა თქმა უნდა, ეს ბევრ ფაქტორზე არის დამოკიდებული, მათ შორის ჩვენ უნდა გქონდეს ძლიერი და დამოუკიდებელი სახელმწიფო ინსტიტუციები, რომელთა მიმართებითაც ევროკავშირი პირდაპირ ხედავს პრობლემას და ამდენად აუცილებელი არის საზოგადოების კონსოლიდირება იმასთან მიმართებით, რომ ჩვენ გადავდგათ ნაბიჯები აი ამ ინსტიტუციების გასაძლიერებლად, მათი დამოუკიდებლობის მოსაპოვებლად. ხელისუფლებამ ევროკავშირის წევრობის სტატუსის მისაღებად განაცხადის დაჩქარებული წესით გაკეთების გადაწყვეტილება 2 მარტს უკრაინაში მიმდინარე ომის ფონზე მიიღო. უკვე შევსებული და გაგზავნილია ევროკომისიისგან მიღებული სპეციალური კითხვარიც. რა გადაწყვეტილებას მიიღებენ ევროპელი პარტნიორები, ცნობილი რამდენიმე კვირაში გახდება.